ექიმი ის ადამიანია, რომელიც ყველა სჭირდება. ყველას განურჩევლად სქესისა, ასაკისა თუ სტატუსისა. სწორედ ექიმებს ვანდობთ ამ ქვეყნად ყველაზე ძვირფას, ჯანმრთელობას, ზოგჯერ სიცოცხლესაც. უმნიშვნელოვანესია ექიმის არსებობა ისეთ საგანმანათლებლო დაწესებულებაში, როგორიც სკოლაა. ის პირდაპირ გავლენას ახდენს მოსწავლეების ჯანმრთელობაზე, კეთილდღეობასა და ზოგადი განათლების ხარისხზე. იმას, რომ ექიმი სკოლისთვის მნიშვნელოვანი ფიგურაა, კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი საქართველოს სკოლის ექიმთა ასოციაციის მიერ გამართულ სკოლის ექიმთა ტრენერთა ტრენინგზე. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოს სკოლის ექიმთა ასოციაციის მიერ, რომელსაც დასჭირდა დაახლოებით 2 ათეული წელი, რომ საქართველოს სკოლაში აღდგენილიყო სკოლის ექიმის სტატუსი. თითქმის ყველა რაიონის ყველა სკოლას და სკოლის ამ რაიონში თუ სოფელში მცხოვრებ ბავშვს აქვს სამედიცინო მომსახურება სკოლის განმავლობაში. სკოლაში ვიცით, რომ ჩვენ არის ძალიან კრიტიკულ ასაკში ბავშვი. ამ პერიოდში მნიშვნელოვანია სკოლაში სკოლის ექიმის ჩართულობა და შესაბამისად ამ ასაკის ბავშვებისთვის განათლება ჯანმრთელობის შესახებ. და ჩვენი შემდგომი ეტაპი არის სკოლაში რომ შევიდეს საგანი, ფორმალური საგანი, ანუ სავალდებულო იყოს ყველა ასაკის ბავშვის შესაბამისად განათლება ჯანმრთელობის შესახებ. ანუ საგანს ერქმევა ჯანმრთელობა, მას ასწავლის სკოლის ექიმი. ტრენინგი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციისა და ევროკავშირის ხელშეწყობით გაიმართა. ღონისძიებაზე ყურადღება გამახვილდა ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა ინფექციური დაავადებები, ვაქცინაციის მნიშვნელობა და ეპიდემიოლოგია. ტრენინგების ფარგლებში საქართველოს მასშტაბით 40 ექიმი გადამზადდა. მათ თავის მხრივ კიდევ 2000 სკოლის ექიმი უნდა გადაამზადონ. სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსულმა სტუმრებმა ყურადღება გაამახვილეს იმ პრობლემებზე, რომლებსაც ისინი თავიანთ რეგიონში აწყდებიან. სკოლის ექიმის როლი ძალიან დიდი არის და მნიშვნელობა სკოლაში, ვინაიდან ჩვენ ხელს უწყობთ ბავშვების არა მარტო თქვათ ფიზიკურ უსაფრთხოებას, არამედ სულიერ და მის ზოგად განათლებულობასაც პრევენციულ ღონისძიებებში. ამიტომ სასურველია სკოლაში იყოს ექიმის საათი, რომლითაც ჩვენ ვიქნებით კომპეტენტური პირი, სწორად მივაწოდოთ ბავშვებს ესა თუ ის პრობლემების გადაჭრის გზები. ეს იქნება თქვათ სქესობრივი პრობლემები დაკავშირებული განათლება, ეს იქნება აცრებთან დაკავშირებული განათლება. გართულებულია მედიკამენტების შეძენა სკოლაში, ამიტომ სასურველია მოინახოს გამარტივების გზები, რათა ხელმისაწვდომი გავხადოთ უფრო მეტად ბავშვთა პირველადი დახმარებები 112-ის მოსვლამდე. ჩემი რეგიონი არის მთიანი რეგიონი. თითქმის ყველა დაწესებულებაში და აი ჩვენ დაწესებულებაში თვითონ პედაგოგები იღებენ მთის რეგიონის დანამატს ხელფასის გარდა კიდე, მაგრამ ჩვენ არ ვიღებთ ამ დანამატს. უშუალოდ რაღაც განსაზღვრული თანხა გვაქვს, რომელსაც ვიღებთ მარტო და დანამატი არ აგვაქვს. და უფრო მეტი უკეთესი იქნება ალბათ, რომ ეს თუ დაემატება და განსაკუთრებით არაფერს არ ვითხოვთ და კმაყოფილი ვარ ჩვენი აი დღევანდელი დღისაც ზოგადად დირექციის რესურს ცენტრის ყოველას მომსახურებით, მაგრამ აი ეს რაღაც ისეთი უნიშნელო, რომელთაც ბავშვების მომსახურება გაუმჯობესდება, ჩვენი პირობებიც უკეთესი იქნება ალბათ და კმაყოფილი ვიქნებით სრულად მათი მომსახურებისათვის. სკოლის ექიმი ეს არის ძალა, რომელიც იცავს თითოეული ბავშვის მომავალს, ქმნის ჯანსაღ და ბედნიერ გარემოს. ეს არის ხიდი, რომელიც აერთიანებს ყველას, მოსწავლეებს, მასწავლებლებსა და მშობლებს ჯანდაცვის საერთო მიზნების მისაღწევად.